უნდა მომიმზადოთ, რა ხდება? რა ხდება თუ ვის ველოდებით? დიდი ხანი გვეთვრია. ჩუსტებით წამოწექი წინ. რა დაწყობილები არიან? ტრენერი სადაა? ისე მიყვარს. Sí, un poquito a la derecha. Correcto. Okay, now. Okay. Three, one more. Конечно, знал, что будет непросто, но не знал, что будет так тяжело. Но мы для этого пришли, и я работы не боюсь, критики не боюсь. И для этого мы пришли, чтобы что-то сделали, потому что Грузия тянется с шестой корзины пока, да? А мы хотим, чтобы грузинский футбол поднимался. Пришли большие изменения в федерации, придет изменения в чемпионате, придут и изменения сборной команде. Кто не хочет играть за Грузию, пускай не играет. Сегодня есть здесь такие футболисты, которые под моим руководством играть не будут больше. Некоторые. რაღაც მომესპა ძალიან ცუდი რაღაცეები, ხო? აღა ეხა იღებენ მოიცი რა დიდობია. გადაუჭირა. აი ეს სიცილეები არ დააფიქსირე. Заключительная. Пласируемся между. Начинаем с этой стороны, да? Между и сюда выбегаем. Хорошо? Давай. Оп, оп, оп. Под контролем. Оп. Заключительная. Давай, давай, давай. Вперед смотри, под контролем. Игрок под контролем. Можно сразу. Шаг вперед, голова, право, лево. Точно, как боковой. Давай. Оп. Давай, оп. И чуть-чуть назад. Точно в руку, ногу. Оп. Сильно удар. Хорош. Давай, двигай. Оп. Побыстрее назад, под прессинг. Оп. Хорош. Право, хорош, как очи. Обе ноги. Давай. Давай. Сильно. Один, два. Хорош. Тоже шаг вперед, вперед. Назад, вперед. И назад, голова. Точно, точно, точно. Газон супер. Не можешь говорить, что кочковато. Давай. Оп. Шаг, шаг, шаг. Я хотел играть тяжелые игры, потому что если бы мы играли с Сан-Марином и обыграем Сан-Марино, будем думать, какие мы хорошие, это не так. Эти игры покажут тебе зеркало, где ты находишься, в каком состоянии ты находишься, что ты должен делать, какие выводы надо из этого делать, если хотим шаг по шагу думать о грузинском футболе, чтобы стал лучше. Завтра после игры сделаем анализ этого сбора. Я отдаю президенту анализ наших игр, что нужно сделать, что мы сделали за этот сбор. В волшебной палочке, повторяюсь, нету. Грузинский футбол, если будем постоянно говорить, что есть потенциал, это все, это мало. Да? Есть потенциал, это талант. С талантом никто еще не жил всю футбольную жизнь. Без работы, без физической нагрузки, без индивидуальной работы, сам про себя работать и потом на сборную работать, без этого не пойдет. Мы сделали тестирование футболистам, мы им сделали индивидуальные программы, как надо работать. Если хотят помочь сами себе и сборной, тогда это будут работать. Если нет, тогда мы больше и к лучшему двигаться не будем. მაგრამ კიდევ ავიყვანე. უნდა იყენოს. ტელეფონს ვერ ვიღებ. პატარა ჯეიმი ვარდი ასე. გადავიდა? და მხითარიანიც. ასეთში? მქიტარიანი გადავიდა არსენალში. და ჩაკა, ხო? ნიჭი გადახდა ჩაკა. გიგი ზარბელაძე აბა რაზე ვიფიქრობ 16 დღეა გადავირიე. ფეხბურთზე ფიქრობ რატო ფიქრობ ფეხბურთზე? ჭამაზე რატო ფიქრობ და რაზე ვიფიქრობ? მაშინ უვიტესის ისინი თამაშობენ. ვეტერანები არ დაგიძახეს? იმდენი თამაშის მერე დამიძახებენ ჩივაძე და ისინი. ბიჭო, ის მაგრა რო ურტყავდა ჯარიმას უნდა დაანება? მემარცხენე. ტვენტეს კაპიტანი რო იყო. ტეო? ხო. მუშაობს გუნდში თუ არა? ჭედურობ კიდე იტყინა რაღაცა? Ya no me daba aire. De la jornada de hoy. Vamos, la bufanda súper guapa. ¿Qué pasa? Mira, mira, el fucking amo. Adiós. საქართველო! საქართველო! აჰა. ლექსო. ჯიგრები ხართ, თქვენ გენაცვალეთ, თქვენ გენაცვალეთ. გაკვირვებულები ვართ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეთი გამარჯვება ალბათ საქართველოს ნაკრებს არ ქონია და როგორც თქვი, ევროპის მსოფლიო ჩემპიონები, დიდი ფეხბურთელები და ნუ ემოციებს ვერ ვალავდით თამაშის მერე, ეხლა ცოტა დავწყნარდით და რა თქმა უნდა, ეს იყო უდიდესი გამარჯვება, მაგრამ ისაც უნდა ვთქვათ, რომ იყოს რაღაცის დასაწყისი. არ უნდა იყოს ეს გამარჯვება მარტო რაღაც ერთი დღისთვის სიხარული. ჩვენ გვინდა რომ რაღაც იყოს დასაწყისი. იმედია ესე იქნება და ვულოცავთ რა მთელ საქართველოს დღევანდელ დღეს რას მთავარი. რა თქმა უნდა. კონცენტრირებულები იყავით ბოლომდე, რაც სხვადასხვა იშვიათად ხდება ხოლმე. არა, იცი რა არის, სწორი განწყობა ყოველთვისაა თამაშის წინ ფეხბურთელების, მწვრთნელების მხრიდან, მაგრამ ხანდახან იმას ვცდილობთ ხოლმე, რაც ძალიან კარგად არ გამოგვდის, რაც შეიძლება დომინანტები რო ვიყოთ სტადიონზე, ეს პირველ ორ თამაშში ეს ვცადეთ, მაგრამ არ გამოგვივიდა, ბევრი პერსონალური შეცდომაც დავუშვით, რა თქმა უნდა, მაგრამ დღეს უკნიდან ვითამაშეთ. რაც ალბათ რამაც შედეგი მოგვცა, ხო? ხანდახან უნდა სიმართლეს თვალები გავუსწორო, ხო? და აი დღევანდელ თამაში ესე უნდა გვეთამაშა, ვითამაშეთ და შედეგი გვაქვს. ახლა უნდა ავირჩიოთ, ლამაზი ფეხბურთი გვირჩევნია და წავაგოთ თუ შედეგი გვირჩევნია. ეს ორი მხარეა, ხო? და ალბათ ფეხბურთში არის ყველაზე მთავარი შედეგი. აი იცი მე ჩემი ხედვით. დამელოდე რა. რა ხდება? რა ხდება? მადლობა. შენ თქვი 1-2 უკვე. არაფერი, როგორც თამაშის წინ თქვი, მართლა ორი ძალიან რთული თამაში ჩავატარეთ, პირველი წავაგეთ. მაგრამ რა მოვახერხეთ ჩვენი თავის მობილიზება, ყველანაირი ძალები მოვიკრიბეთ, რომ დაბრუნებულიყავით და ძალიან ბევრი უარყოფითი ემოცია მოდიოდა საქართველოდან, რასაც არ ვიმსახურებთ და რა ვიცი, მე მინდა ყველა ადამიანს მოვუწოდო, რომ ჩვენ შეგვიძლია ფეხბურთის თამაში და ეს რაღაც სულელური ბანერები რაც გამოიტანეს ძალიან დამამცირებელი არის, მაგრამ ვნახეთ, რომ მსოფლიო ჩემპიონებს მოვუგეთ, ევროპის ჩემპიონებს მოვუგეთ, ნომერ პირველ ნაკრებს დღევანდელ დღეს და ვლადიმერ ვაის გაუმარჯოს! გაუმარჯოს! რას ეძახდი ამაზე? აი ახლა მადრიდში ჩაიწერება ისტორია. ამაზე რას ეძახდი? რაზე რა დაგვმარტო? მეორე ბიჭო, როგორ ტრიალდებოდი? აი აი მან მაგას რო გაუძელით, ხო, აი ბიჭო, სილვა და ინიესტა ორივე ერთად რო შემოვიდნენ, მაგრამ მოკლედ. არა, ინიესტა ყველა ძალიან დიდია. ძალიან დიდია. სხვები არა, ისე ანუ რავი. არა, ყველაკი არ გავხასე, მაგარია. სილვა და ეგ რა. არა, ინი ვაფშე სხვაგან არის. მეც იქნა ვარ, აქ 1 2 3 ხუთი მაგია. ეგეთი თევზი ფეხბურთელი არ მინახია. აი ვერ დაიჭერ. ერთი მევასა, მკერდითო დამიწყნარე. ეგ და სილვა. რა დააწყნარა მკერდით. იასნა. აუ ერთი რო გაგივარდა გახსოვს? რო ინია. აუ მან ცოტა აი ესე ვიყავ. ცოტა შუაში თავი გაანებეს. ზიდანის ბიჭი. იცხანომე, შენ თავს ვიცი რომ აუ ძალიან შოკში იყო ღადაო. პროსტა ნავალამ დაკეტა ეთყობა. ჰა? ზიდანის არა, მე კიდე ხო ფეხბურთს ვერ იჭერება შიში. ძალიან ცოტა. მაგის დღე არ იყო დღეს და ნავალას დღე იყო. არა, არა, ფრანი კარგად იყო. ხუან ფრანისთვის ოთო უთხოვია ძმა. ფაბრეგასი იყო ძმაო ყველაზე შოკში და ვაღიარო. ფაბრეგასი აი. არა, არა. ფაბრეგასი განდაგე. ჰა, პროსტო ვკეტავდი. კიდე იცი ვინ იყო ხუან ფრანი შოკში იყო. არა, ის 9 ნომერი შოკში იყო. ეგ ხო ის. მე როგორ გადაგიკეტე ეგ ჯორდი ალბას. აუ უკან რას რაზე დაგიწია იცი ეს მეტი? ყველანი უკან. ეხა აქ უნდა ავიდე, ბამონოს. მე მიტყვი რომ პერსონალურად ჯორდი ალბას. ბამონოს აქ უნდა ავიდე, რამოსი რო ადის ხოლმე. ხო ჩემთან ერთად იყო რა სამი წელი, მაგრამ მოუმატებია. ბურთს კი არა არ ტყავს, რას ესე რო ადევს ბურთს მე. აი ესე აი ცეჭა. ბიჭო, ბურთი სწრაფად არ მიდის. სილვაც რას ასწავლია. ეგენი რო დაეწყოთ მაგათ. ყველა დაღმართს აღმართი მოყვებაო. რა აღმართი არ მთავრდება ბიჭო აღმართი. არ მთავრდება ეს. ამსი ნიშანი იყო მე მგონი ეს. აუ, უბერებელი ხარ. კარგად მოიფიქრე ამსი. დანეკეთან დაუმეჩეთ ამისას. რა იყო მე მართლა გითხარი ისეც. აი. Ты рокер, да? Не, почему? Ну, просто спрашиваю, просто музыку. Да, рок. House, house. House, deep or Не, просто house. Вы послушайте. Не, я слышу. Не, да. Нравится? Не. ნავალა სტატუსს დადებს ყველგან. მომენტი, როდესაც მოგებათ ამ შიგივანდი. შენი გინება დაიდო ყველგან უკვე ვაფშე. მინერს მივიღეთ. შეიძლება ოქრი დაიხატო. ჭედლო, მიზეზი გაქვს სტატუსი შეცვლა. რა ხალხი ხართ თქვენ. ვინც არ გიცნობ. რაო? აი ამან იცი მაგრამ პირველად მუშაობს ესეთ ქვეყანაში, როგორც არის საქართველო და ცოტა უჭირს, იმიტომ რომ ჩვენ სხვადასხვა მენტალიტეტი გვაქვს ერთმანეთის გაგების, მაგრამ პრობლემა არის კი, იმიტომ რომ ნუ რავი რა, ეხლა ჩვენი ანუ დიდი პრობლემა ეგ არ არის, რომ გაუგებერი, ანუ არაფერი არ არის. უბრალოდ ხანდახან ისე არის ხოლმე, რომ ვერ გვაგებინებს, როგორც ანუ თვითონ გვიხსნის რა და ანუ ეხლა თვითონაც მიხვდა როგორი მოქცევა, იმიტომ რომ ქართველებს მართლა სხვანაირი მოქცევა გვინდა რა, ანუ შეიძლება ცუდად გამომივიდეს, მაგრამ ნუ უფრო სხვანაირად უნდა მოგვექცე, ვიდრე აი ის როგორც სლოვაკეთის ნაკრებს ეხლა შეიძლება სხვანაირად გაწყვთა, მაგრამ ნუ ჩვენ სხვანაირი მიდგომა გვჭირდება. ანუ მაგას ჩვენც ვატყობთ, რომ თუ კომუნიკაცია არ არის გუნდში და ტრენერთან, ანუ ვერ იქნება ისეთი გუნდი, როგორც უნდა იყოს და რავი, კომუნიკაცია უფრო და უფრო იმატებს და შედეგიც დღეს დღევანდელი თამაში იყო, აი რავი რა, გადამწყვეტი იყო ნაკრებისთვისაც, საქართველო ყველასთვის რა, ანუ დღეს რაღაც უნდა გაგვეკეთებინა და გავაკეთეთ და ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ შეგვიძლია რა. არ მინდა ეხლა ამ ერთი თამაშით გადავწყვიტო ყველაფერი, რომ ესპანეთს მოუგეთ და ნუ ყველაფერი წინ არის. და რაც შენ თქვი ეხლა, კი, კაი მეტოქეები ყავს, მაგრამ ნუ როგორც ხედავთ, წაუგებელი არავინ არ არის რა და ნუ იგივე იგივეს თუ გავაკეთებ, რაც დღეს ჩვენ ვქენით და რაც გუნდმა ქნა და რაც შტაბმა ქნა, მწვრთნელის შტაბმა ქნა, ყველამ იგივე თუ გავაკეთეთ, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ვინ იქნება ჩვენს წინააღმდეგ, რა ყველა თუ ერთნაირად ვიბრძოლებ და ყველა თავისას დადებს იმას, რაც გასაკეთებელია, ჩემი აზრით არ იქნება არანაირი პრობლემა, იმიტომ რომ ჯგუფიდან გავიდეთ.